ვიქტორ ყიფიანი იქნება ჩვენი კიდევ ერთი სტუმარი ექსპერტი. გამარჯობა ბატონო ვიქტორ. იქამდე კი შეგახსენებთ, რომ სახელმწიფო დეპარტამენტმა დეპარტამენტში გუშინ გაკეთდა განცხადებები საქართველოში 5-6 ივნის მომხდარმოვლენებთან დაკავშირებით და ძალიან ცხადად ითქვა, რომ უნდა იყვნენ დასჯილები არა მხოლოდ ძალადობაში მონაწილეები, არამედ ისინი, ვინც წაახალისეს და წააქეზეს ეს ძალადობა. Да შეეხება санкციებს, ეს იყო კითხვაზე პასუხი ჟურნალისტმა, ქართულმა ჟურნალისტმა დასვა შეკითხვა, არის თუ არა მოსალოდნელი санкციები. დეპარტამენტი ამბობე, რომ санкციების შესახებ წინასწარ არ საუბრობენ და ამის შესახებ მას შემდეგ საუბრობენ, როდესაც დაწესება. როგორც გითხარით, ვიქტორ ყიფიანია პირდაპირ ეთერში. გამარჯობა ბატონო ვიქტორ. ბატონო ვიქტორ, გესმით ჩემი? ბატონო ვიქტორ, მინდა თქვენს კითხოთ ძალიან მოკლე შეფასება სახელმწიფო დეპარტამენტში გაკეთებულ განცხადებთან დაკავშირებით, რა გზავნილები ჰქონდა დეპარტამენტის პრესპიკერს საქართველოსთან მიმართებაში. ეს არის შეხსენება ამერიკის შეერთებული შტატების დეპარტამენტისგან, რომ საბაზისო უფლებები, ძირითადი უფლებები ქვეყანაში უნდა იყოს დაცული. აბსოლუტურად სწორი კვალიფიკაცია მიეცა ფიქრობ იმ ფაქტს, რომელიც იმ ძალიან ტრაგიკულ ფაქტს, რომელიც ქვეყანაში მოხდა და აბსოლუტურად სწორი შეხსენება არის, რომ ნებისმიერი ადეკვატური მიდგომა ამ ტრაგიკულ ფაქტზე გადის სამართლიანი მიუკერძოებელი და კითხვების გარეშე წარმოებულ გამოძიებაზე. ფიქრობ, რომ ძალიან რთულია და შეუძლებელიც არის, რომ იმ შეფასებებს არ დაეთანხმო ის განცხადებები, არ გაიზიარო, რომელიც სახელმწიფო დეპარტამენტის პრესპივანის გამოსვლაში არის. რა შეეხება სანქციებს, ჟურნალისტმა დასვა, ამაზე კითხვა და ვთქვათ პასუხიც მოვისმინეთ ჩვენ Net Price-ის. როგორ ფიქრობთ, შეიძლება თუ არა სანქციებზე იფიქრო შეერთებულმა შტატებმა, თუნდაც მას შემდეგ, რაც დასრულდება ეს 5-6 ივნისის საქმეების განხილვა და შეიძლება თუ არა ამან ითამაშოს როლი ამ პროცესში? მე ვფიქრობ, რომ სანქციებზე საუბარი არის ძალიან ნადრევი ამ ეტაპზე და გეტყვით რატომ. მიზეზთა რამდენიმე მიზეზი არის. საერთოდ სანქციების დაწესება შეერთებული შტატების მხრიდან არ ხდება ასე ერთ ფაშა და ერთი ხელის მოსმით. ეს არის სპეციალური კანონმდებლობითა და პროცესით რეგულირებული საკითხი, რომელსაც წინ უძღვის ძალიან პედანტური მსჯელობა, თუ რა უნდა იყოს საფუძველი სანქციებთან დაკავშირებული პროცესის ასაგრძელებლად. აქ მონაწილეობს არაერთი უწყება შეერთებული შტატების, რომლებიც აფასებენ შესაბამისად რისკებსა და გამოწვევებს. ამიტომ პრაქტიკულად საკითხი გადის რამდენიმე უწყების ფილტრს. ეს ერთი გარემოება, თვითონ პროცესის სიმძიმე, მისი ტექნოკრატიული ელემენტი განაპირობებს, რომ ერთი ხელის მოსვლით მეორე სანქციების დაწესება არ ხდება და მეორე სანქციების დაწესება ამერიკის შეერთებული შტატების მხრიდან ასე საფუძვლოდ ვიტყოდი და პოლბარი მყარი წარმოშობის გარეშე, იმიტომაც მიმაჩნია ამ ეტაპზე ამ საკითხზე საუბარი შეუძლებლად და წარმოუდგენლად, რომ ალბათ ამ საკითხის შეფასებისას შეერთებული შტატები ხელდელობაში მიიღეს. რამდენად სისტემური არის საქართველოში ესა თუ ის დარღვევები, აქ საუბარი არის ერთჯერად ფაქტზე, რაოდენ ტრაგიკული არ უნდა იყოს ეს ფაქტი, ეს ერთი მოცემულობა არის. თუ ეს დარღვევები ატარებს სისტემურ ხასიათს, ეს არის აბსოლუტურად სხვა მოცემულობა და კიდევ ერთი სიჩქარე ამერიკის შეერთებული შტატების მხრიდან, როგორც ჩვენი პასუხისგებელი პარტნიორის მხრიდან, იმიტომაც არის გამორიცხული, რომ სანქციების თაობაზე უსაფუძვლო საუბრის გაგვივებით შეერთებული შტატები ჩრდილს მიაყენებს იმ სტრატეგიულ სამოკავშირო ურთიერთობას, რომელიც ჩვენ უკვეყანასთან აქვს. კი ბატონო. იმ გეოპოლიტიკურ ერთობას, რომელიც ჩვენ ინტერესებს კრავს ზოგადად რეგიონში. დიდი მადლობა, ძალიან დიდი მადლობა, რომ იყავით ჩვენი სტუმარი.